აი ხოლმე ხოლმე ნაზილს პრეზენტაციის მუშაობის შესახებ მოხდება слайდებისთვის თანმიმდევრობის მინიჭება. ნუ აქ слайდებს ვიძახე პირობითად, რომ ბოლოთ რა ნაცნობი იყოს. ნუ აქ ხდება პრინციპი არის სხვა ხო მუშაობის აქ. ას თანმიმდევრობას ვანიჭებთ ეს თითი ერთი слайდი რაც გვაქვს, თუ რომელი ობიექტი გამოჩნდეს და რა რა რის მე რა იყოს ნაჩვენები ხო? ა პირველად რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ეს არის რომ ეს პანელი რაც არის მარცხენა მხარეს, ეს შეგვიძლია დავმალოთ აქედან. ყოთ მომტე ობიექტებზე მუშაობ და ესე გამოვაჩენთ. ხო? და ახt საკოს სლაიდზე დავაჭერთ, გიჩვენებს რომელია სლაიდი. ეკრან ობიექტებებზეც არის ეს, ახლა ვარჩენ სხვა ეს სამიანი აწერია თქვით, ხო? ესე იგი, ეს არის მესამე სლაიდი, ასევე მეხე სლაიდი. ჰმმ. და ასე შემდეგ სხვა სხვა სლაიდები რაც არის. და აქ ალბათ chances ძირითადად შუაში არის. гиаферებში და გარშემო ნაცრისფერი. ნუ ეს გამოჩნდება პრეზენტაციაში მარტო ეს ნაცლი რაც არის гиаферებში. როგორც ვulit და როგორც შეგვიძლია ამით რედაქტირება. ნუ აქ არის ქვემოთ ხილა, key edit.pf. Shared var tag, და ახლა ვარ თამამდრობის რედაქტორში. ნუ დავიწყოთ წარშლთ, ხო? შეგვიძლია ძალიან სწრაფად ეს არის. ეს ხილაკი ბოლოს რაც არის. ანთოგენად ცალკეული слайდის დაშლა, რაც ამიტანტ მასზე, exe damage-ის კუთხეში არის title.x. დაჭერთ და აღარ იქნება. აქედან შეიძლება შეძლოთ შეცვალოთ თამინdereba. და ის მე რა იყოს, ხო? დააჭერთ, გიჭერთ და გადაიყვანთ, რიგითობა შეცვლით. და სამუშაო ველში თქვენში chances დინამიურადიც ცვდება. ახალი ობიექტის დამატება, ახალი სლაიდის შეტება მარტივათ, 23 მეიტანდ ესე და აქტიური ობიექტზე შედება ეს. плюсის ნიშანი და ხედავთ, რეგისტრით მერამდენე იქნება. ეს იქნება მეშვიდე. თქვა ეს არის მერვე და ასე შემდეგ. და ეს არის ობიექტები, ეს არის ჩარჩოები ან ობიექტები და ავტომატურად პროგრამა აირკავს ამას, როგორც დააჭერთ ის დაემატება თქვენს слайდშოუს, ხო? და აქ არის ერთი ნიუანსი, თქვათ გინდათ და გააკეთოთ ესეთი ის თქვათ ადგილი დააფექოთ, რომ ეს ترى აქვს ჩარჩო. თქვენ შეგიძლიათ თალკი შექმნათ ჩარჩო ამისთვის, ან თქო, რომ ამას ზუსტად დააყენებთ კამერას, როგორც გინდათ, რო გამოჩნდეს. შემდეგ აჭერთ აქ add current view და ეს ავტომატურად შეכנסს chart-show-ს და დასვას თქვენს პრეზენტაციაში. კი ბატონო. და თვითონ სამუშაო ველში აქ ასე ხედავთ, რომ ცალკეული slide-ებს შორის არის ესეთი პლუსი. ამას თუ დააჭერთ, დაგიჭერთ შეგიძლიათ დასვათ სხვა ობიექტები ამ ობიექტებს შორის. თქვათ იყოს, ეს პირობითად да авто да робик шорс чаусвит эс обьекти хо эс гзацаრის редакторების ამის ახლა თუ დაგვიდით აქ ზოქს აწერია ეს მარკ კლავი უხატია ზოქს აროხატია და ეს დასნიშნავს ახლა ნახოთ ეს კონკრეტულ მაგალითზე ეს არის პირველი ჩარტში დაშიგნით არის ობიექტები როცა არის ობიექტები თქვენ შეგიძლიათ ამ ობიექტებს დაამატოთ დამატებითი ანიმაციები ახლა აქ ყველ არის დამატებული ახლაちょっと დავშალოთ ესენი ახედა და რა ხდება? ამ ეხლა ეს ჩარჩი რო გამოვშდებ, ხო? თქვენ შეგიძლიათ ასევე ეტაპობრივად გამოაჩინოთ შეგვიდოს არის ობიექტები, ხოთ იყოს ეს, მერე ეს და ასე შემდეგ ყველა ეს ობიექტები. ხოთ ეს და ვაჭერთ relax down. და პრეზენტაციას რო ჩავრთავთ, ხო? როგორც ესა بيقولი ჩარჩო და აფიქსირა და ეხლა რო ვაჭერთ ისიც ჩნდება იმ თაუნდერობით რაც ჩვენ გავაკეთეთ. როგორ მოუვიდეთ. პრესივში, э, პირITATE ეს არის, რაც ნახეთ ახლა. Ethergio რომ იმუშავებს, ნახავთ რომ მარტივად კეთდება. და ამ ამით დავასრულებ, და ამატებ რომ თუ გექნებათ კითხვები ან რაღაც დამატებითი ფუნქციების ნახვა გინდათ, როგორ კეთდება, მომწერეთ ან აკავე ვიდეოს კომენტარებში დაწერეთ და ამით დავასრულებ, მადლობა ყურადღებისთვის.